გამარჯობა, მე ვარ თამარი და ამ ვიდეოში ვისაუბრებთ ფაქტორინგზე. ფაქტორინგი ვაჭრობის დაფინანსების ერთ-ერთი ყველაზე მზარდი და მოთხოვნადი პროდუქტია. ის არის ფინანსური გარიგება, რომელშიც სამი ძირითადი მხარე მონაწილეობს და აღწეროთ თითოეული მათგანი. პირველი, ეს არის ბიზნესი, რომელიც ახორციელებს მომსახურების ან და პროდუქციის მიწოდებას და დავარქვათ მას მიმწოდებელი. მეორე მონაწილე არის მყიდველი, რომელიც წარმოადგენს აღნიშნული მომსახურების თუ პროდუქციის მიმღებ პირს, ხოლო მესამე მონაწილე ეს არის ფაქტორი, რომელიც უზრუნველყოფს ფაქტორინგის სერვისის მიწოდებას. ფაქტორინგის გარიგების საფუძველზე მიმწოდებელი ფაქტორისგან იღებს მომსახურების გაწევის ან პროდუქციის მიწოდების შედეგად წარმოშობილი დებიტორული დავალიანების თანხას ფაქტორინგის მომსახურების საკომისიოს გამოკლებით. ეს საშუალებას აძლევს მიმწოდებელს ფულადის სახსრები გაცილებით მალე მიიღოს, ვიდრე ამას მყიდველისგან მიიღებდა. სანაცვლოდ დებიტორულ დავალიანებაზე მოთხოვნის უფლება გადადის ფაქტორზე და შედეგად გადახდის ვადის დადგომისას დებიტორული დავალიანების სრულ ოდენობას ფაქტორი იღებს უშუალოდ მყიდველისგან. ზოგადად ფაქტორინგის მომსახურების შეთავაზების უფლება აქვს და შესაბამისად ფაქტორებს წარმოადგენენ კომერციული ბანკები, მიკრობანკები, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები და სპეციალიზირებული ფაქტორინგული კომპანიები. ფაქტორი უზრუნველყოფს დებიტორული დავალიანების დამადასტურებელი დოკუმენტის საფუძველზე მიმწოდებლის დაფინანსებას, დებიტორული დავალიანების მართვას, რისკების შეფასებასა და მონიტორინგს და საჭიროების შემთხვევაში მყიდველისგან თანხის ამოღებასაც. ფაქტორინგი ბიზნესისთვის მნიშვნელოვანი ფინანსური ინსტრუმენტია, რომელიც მათ საშუალებას აძლევს სწრაფად მიიღონ საჭირო ფინანსური რესურსი, შეამცირონ დებიტორული დავალიანების გადახდის დაგვიანების რისკი და უზრუნველყოს საბრუნავი კაპიტალის უწყობადება. აღნიშნული პროცესი ხელს უწყობს ბიზნესის შეუფერხებელ ფუნქციონირებას, როგორც პროდუქციის მომსახურების მიმწოდებლებისთვის, ასევე მისი მიმღებისთვის. ფაქტორინგის პროცესი რამდენიმე ეტაპს მოიცავს. პირველი ეტაპი არის პროდუქციის მიწოდება და დებიტორული დავალიანების წარმოშობა. კომპანია ან მიმწოდებელი აწვდის პროდუქტს ან მომსახურებას მყიდველს, რის შედეგადაც წარმოიშობა დებიტორული დავალიანება, რაც თავის მხრივ დადასტურებულია ინვოისით ან შესაბამისი საგადასახადო ანგარიშ ფაქტურით. ეს დოკუმენტი მყიდველის ფინანსურ ვალდებულებას ასახავს. მეორე ეტაპი არის დაფინანსების მოთხოვნა. მიმწოდებელი მიმართავს ფაქტორს და წარუდგენს შესაბამის დოკუმენტაციას დებიტორული დავალიანების დასაფინანსებლად. მესამე ეტაპი არის შეფასება, პირობებზე შეთანხმება და დაფინანსება. ფაქტორი დებიტორულ დავალიანებასთან ერთად აფასებს მიმწოდებლის ან მყიდველის ფინანსურ მდგომარეობას, რომლის საფუძველზეც ადგენს გარიგების პირობებს, რომელიც ასევე შეიძლება მოიცავდეს დაფინანსების ლიმიტის დამტკიცებასაც. წარდგენილი დასაფინანსებელი დოკუმენტების საფუძველზე ფაქტორი უზრუნველყოფს დაფინანსებას შეთანხმებული ოდენობით. მეოთხე ეტაპი არის ანგარიშწორება განსაზღვრულ ვადაში. მყიდველი ასრულებს გადახდას შეთანხმებულ ვადაში და ინვოისის ღირებულებას უნაზღაურებს უშუალოდ ფაქტორს შეთანხმების შესაბამისად. არსებობს ფაქტორინგის რამდენიმე სახე. პირველი ეს არის რეგრესული ფაქტორინგი, იგივე ფაქტორინგი მოთხოვნის უფლებით. ამ დროს ფაქტორი ძირითადად სწავლობს მიმწოდებლის ფინანსურ მდგომარეობას და ამის საფუძველზე იღებს გადაწყვეტილებას ფაქტორინგის გაცემის შესახებ. თუ მყიდველი დავალიანებას არ დაფარავს, ფაქტორს აქვს რეგრესის უფლება და შეუძლია დაფინანსების თანხა მოითხოვოს უკან მიმწოდებლისგანაც. ანუ ფაქტორს უფლება აქვს თანხა მოითხოვოს როგორც მყიდველისგან, ასევე მიმწოდებლისგან ან ორივესგან. მეორე ფაქტორინგის სახე არის ფაქტორინგი რეგრესიის ანუ მოთხოვნის უფლების გარეშე. ფაქტორი შეისწავლის მხოლოდ მყიდველის ფინანსურ მდგომარეობას. ფაქტორს დებიტორული დავალიანების დაფარვის მოთხოვნის უფლება გააჩნია მხოლოდ მყიდველის მიმართ. მესამე ფაქტორინგის სახე არის რევერსული ფაქტორინგი. ასეთი ფაქტორინგი მიმწოდების თანხმობით და მყიდველის ინიცირებით ხორციელდება. ამგვარ გარიგებაში მიმწოდებელი იღებს დებიტორული დავალიანების ანუ ინვოისის თანხას წინასწარ დისკონტირებულ ფასად. შესაბამისად, ის გაცილებით სწრაფად იღებს ფულად რესურსს, ვიდრე ეს მასა და მყიდველს შორის იყო შეთანხმებული. მყიდველი კი ვალდებულია დებიტორული დავალიანებას სრული ოდენობით გადაუხადოს უშუალოდ ფაქტორს. რევერსული ფაქტორინგის უნიკალურობა არის ინიცირებაში და ფაქტორის მიერ რისკის აბსოლუტურ ფოკუსირებაში მყიდველზე, სადაც მიმწოდებელი იღებს დაფინანსებას მყიდველის სანდოობის საფუძველზე. არსებობს როგორც ერთფაქტორიანი, ასევე ორფაქტორიანი სისტემა. ერთფაქტორიანი სისტემა ეს არის ადგილობრივი ფაქტორინგის სისტემა, სადაც გარიგებაში ჩართულია მხოლოდ ერთი რეზიდენტი ფაქტორი. აღნიშნული სისტემა მოიაზრებს ერთი ფაქტორის მიერ ადგილობრივ მხარეებს შორის არსებული დებიტორული დავალიანების ნასყიდობას. რაც შეეხება ორფაქტორიან სისტემას, ეს არის საერთაშორისო ფაქტორინგის სისტემა, სადაც გარიგების მხარეებს
წარმოადგენენ საქართველოს რეზიდენტი და არარეზიდენტი ფაქტორები. ორფაქტორიან სისტემაში ჩართულია 4 მხარე: მიმწოდებელი, მყიდველი, საქართველოში რეგისტრირებული ფაქტორი და საზღვარგარეთ რეგისტრირებული ფაქტორი. განსხვავებით ერთფაქტორიანი სისტემისა, ორფაქტორიან სისტემაში შესაძლებელია ფინანსური სარგებელი დამატებით მიიღოს კიდევ ერთმა ფაქტორმა. ფაქტორინგი მეწარმესთვის დაფინანსების კარგი საშუალებაა რამდენიმე შემთხვევაში. ერთი, როცა მას ლიკვიდობის პრობლემის გადაჭრა სურს, ანუ მოკლევადიან პერიოდში სჭირდება ფულადის სახსების სწრაფად მიღება და არ შეუძლია დაელოდოს მყიდველის მიერ გადახდის ვადის დასრულებას. ფაქტორინგის გამოყენებით ის იღებს თანხას მოკლე ვადაში და უზრუნველყოფს ფულადი ნაკადების სტაბილურობასა და ყოველდღიური საქმიანობის შეუფერხებელ ფუნქციონირებას. მეორე შემთხვევა არის, როცა მეწარმეს სურს შეამციროს დებიტორული დავალიანების დაგვიანების ან უხდელობის რისკი, რადგან დავალიანების მონიტორინგსა და აღრიცხვას უკვე ფაქტორი ახორციელებს, რაც ზოგავს დროსა და ადმინისტრაციულ რესურსს. მესამე შემთხვევას წარმოადგენს, როცა მეწარმეს მყიდველთან აქვს გრძელვადიანი და საიმედო ურთიერთობა და ამავდროულად სურს შეინარჩუნოს ფინანსური მოქნილობა და ხელი შეუწყოს პარტნიორული ურთიერთობების გამყარებას. ამ შემთხვევაში მეწარმე მყიდველებს თავაზობს გადავადებულ გადახდას, თავად კი თანხას იღებს გაუყონებლივ, რაც აუმჯობესებს მეწარმის ფინანსურ მდგომარეობას და ზრდის მის კონკურენტუნარიანობას ბაზარზე. შეჯამების სახით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფაქტორინგი მოქნილი და პრაქტიკული ფინანსური ინსტრუმენტია, რომელიც ტრადიციული სესხების კარგი ალტერნატივაა იმ მიმწოდებლებისთვის, რომლებსაც ფაქტორინგის საშუალებით ეძლევათ შესაძლებლობა ოპერატიულად გააძლიერონ ფულადი ნაკადები, გაზარდონ გაყიდვები და შეიმსუბუქონ ადმინისტრაციული ტვირთი. ამავდროულად ფაქტორინგი საინტერესოა მყიდველებისთვისაც, რადგან მათ შეუძლიათ შეიძინონ პროდუქტები და მომსახურება საჭირო დროს, გადახდის მოქნილი პირობებით და ლიკვიდურობის გაუმჯობესებით. საბოლოოდ ფაქტორინგი აძლიერებს ორივე მხარის ფინანსურ სტაბილურობას და უწყობს ხელს ბიზნესის სტაბილურ და მდგრად განვითარებას.